მილიონობით გაყიდული ალბომი და უამრავი ერთგული თაყვანის მცემელი, სერ ელტონ ჯონი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული არტისტია. მის მრავალრიცხოვან ჯილდოს შორის არის ოსკარი, გრემი და ოქროს გლობუსი. მუსიკოსის შემოქმედებითი გზა სულ რაღაც 4 წლის ასაკში დაიწყო, როცა ელტონ ჯონმა ფორტეპიანოზე დაკვრა ისწავლა. მაშინ მუსიკოს რეჯინალდ კენეთ დუაიტი ერქვა. მსოფლიომ კი ის მოგვიანებით სხვა სასცენო სახელით, სერ ელტონ ჰერკულეს ჯონით გაიცნო. Ყოვის ინსპირაცია ბრიტანელი მომღერალი ლონგ ჯონ ბოლდრი და საქსაფონისტი ელტონ დინი გახდნენ. მათი სახელების კომბინაციას ჯონმა მალევე ჰერკულესიც დაამატა. 1967 წლიდან მუსიკოსი თანამშრომლობას იწყებს კომპოზიტორ ბერნი ტოპენთან. ერთად არაერთი ჰიტი შექმნეს, მათ შორის არის ცნობილი სიმღერა როკეტმენ. თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ ელტონ ჯონის პირველი ალბომი სახელწოდებით Empty Sky თავის დროზე კომერციული თვალსაზრისით საკმაოდ წარუმატებელი აღმოჩნდა. სამაგიეროდ მეორე ალბომში შესული სიმღერა Your Song შეერთებულ შტატებსა და ინგლისში ძალიან მოკლე დროში გაჰიტდა. კომპოზიცია Sorry Seems to Be the Hardest Word, რომელიც ელტონმა ჯგუფ ბლუსთან ერთად ჩაწერა, სმენელში დღემდე უდიდესი პოპულარობით სარგებლობს. უკვე წლებია, რაც ელტონ ჯონი ბრიტანეთის სამეფო ოჯახის ახლო მეგობარია. მომღერალმა პრინცესა დაიანას დაკრძალვის ცერემონიაზე სიმღერის Candle in the Wind ახალი ვერსია შეასრულა. დღემდე ამ სინგლის 30 მილიონზე მეტი ეგზემპლარი გაიყიდა. მუსიკოსმა კი მთლიანი მოგება Lady Di-ს სახელით საქველმოქმედო ორგანიზაციაში გადარიცხა. დედოფალმა ელიზაბეთ მეორემ კი მუსიკოს რაინდის წოდება მიანიჭა.